სოფელ ახალშენის მოსახლეობას უკანასკნელი 10 წლეულების განმავლობაში მდინარე ტაშხანას ადიდება საფრთხეს უქმნის. მდინარემ რამდენიმე ოჯახს სამოსახლო მიწის ნაკვეთები ჩამოაშორა. კალაპოტთან არსებულ სახლებს კი დანგრევის საფრთხე ემუქრება. მოქალაქეები ამბობენ, რომ მიუხედავად დაპირებისა ხელისუფლება არანაირ ზომას არ მიმართავს. იქ ცხოვრება კი ყოველწლიურად კიდევ უფრო საშიში ხდება. იყო ღამით, წყალდიდობის ესე იგი ხმაური, ისეთი საშინელი ხმაური იყო, ავდექი და ავედით ზევით გზაზე, რომ საქონელის გამეყვანა და რაღაცა და ამნაირად მქონდა, მაი საშიშობა ნამდვილად მქონდა. მიწის ნაკვეთი ნაწილი წაიღო და ვხედავდი წყალი უკვე ამოსული იყო სახლთან. აი საშიშობა ნამდვილად განვიცადა მთელი ოჯახი, ბავშვებს დაიზაფრენ. ბოლო განცხადებაზე მხოლოდ გამოვიდნენ, სურათი გადაიღეს და მეტი არაფერი. ახალშენის თემის რწმუნებული მერაბ მგელაძე ადგილობრივების პრობლემას კარგად იცნობს. იგი ამბობს, რომ მდინარის კალაპოტი გასასუფთავებელია, ნაპირს კი გამაგრება სჭირდება, რასაც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ვერ უზრუნველყოფს. მგელაძის თქმით, საკითხით ცენტრალური ხელისუფლება დაინტერესდა და მდინარე ტაშხანას ნაპირსამაგრის სამუშაოებიც დაიწყო და იგი ეტაპობრივად გაგრძელდება. მდინარეებზე გაკეთდა ახალშენის მუნიციპალიტეტში განახლების, სოფელ განახლების ტერიტორიაზე დაახლოებით 300-350 მეტრის გაბიონი ეგრეთ წოდებული, რაც გაკეთა ნამდვილად ცენტრალური ხელისუფლება და გაკეთა ხარისხიანად და წელს 2014 წელში ანალოგიურად იგეგმება კიდე 2-3 მონაკვეთის დასრულება, გამაგრება ნაპირების. რამდენ ხანში გაამაგრებენ მდინარის კალაპოტს პრობლემურ ზონებში და ვინ არის პასუხისმგებელი იქ მცხოვრები ოჯახების უსაფრთხოებაზე? ამის გარკვევას ხელვაჩაურის გამგეობაში ვცდილობდით, თუმცა როგორც გაირკვა, მუნიციპალიტეტში ამის შესახებ ინფორმაცია არ გააჩნიათ. რაც შეეხება აჭარის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამსახურს, იქ მოქალაქეებს განცხადების შეტანას ურჩევენ და პრობლემის შესწავლას პირდებიან.